წაგებული რეცხავს ჭურჭელს. დაცხადო. როცა რას იძახი? ანუ ქვა, ქაღალდი და მაკრატელი. აი ეგეორი მიძახი რა მე ჯეირანი რა. ხო, ჯეირანი. ანუ წაგებული რა შობა? რეცხავს ჭურჭელს რა. ანუ ტაფებსაც და აი ჯეირანი. ეს არ არის. ეს არის. ეს ჭარი და ჭა არ არის თქო. ანუ კაი. ეს რას რა გაუხარ? კაი. ესე კი ესე ყვა თლიერად. ხო. ჯეირანი. წავაგე ჯეირანი. რა მოდი ველაში მეწავაგე. აა მოდი მათ ვარ გამეშეთრიები. წავაგე თქო, შავინდოდა რა.